გადაიხედება თუ არა ბედუკაძის საქმე პრემიერ-მინისტრის გუშინდელი განცხადების შემდეგ ამ ეტაპზე უცნობია. როგორც გუშინდელ პრესკონფერენციაზე გაირკვა, ბიძინა ივანიშვილი არ ფლობდა ინფორმაციას იმის შესახებ, რომ ბედუკაძეს ბრალი მოეხსნა. თუმცა პრემიერი მიიჩნევს, რომ თუ პირს წამებაში მონაწილეობა უდასტურდება, მისი გათავისუფლება მიუღებელია. თავად ბედუკაძის ადვოკატი საქმის გადახედვას გამორიცხავს. ელზა ჯმუხაძე ამბობს, რომ მისი დაცვის ქვეშ მყოფმა სისტემური დანაშაული გამოავლინა და სასამართლომაც კანონიერი გადაწყვეტილება მიიღო. Danachene არის აბსოლუტურად კანონიერი, მე ვლაპარაკობ ჩემი დასაცავი პირების მიმართ, ეს გახლავან ბორის ფარულავა, ვლადიმერ ბედუკაძე და აი რაც შეეხება ლევან ხალაძეს, მართალია მას მიუსაჯეს და ის თავისუფალი არ არის, მაგრამ რადგან არ დასტურდებოდა ის ფაქტი, რომ ლევან ხალაძის უშუალო მონაწილეობით გაიხსნა ძიმე დანაშაული და მხილებული იქნა სისტემური დანაშაული, რის გამოც ბედუკაძე და ფარულავა არიან დღეს თავისუფალი პრაქტიკულად. Ai ეს რომ არ დასტურდებოდა იმ ადამიანს მიესაჯა. Ასე რომ განაჩენი არის კანონიერი. საპარლამენტო უმცირესობის წევრს დავით დარჩიაშვილს არ შეერა, რომ პრემიერ-მინისტრი ბედუკაძის საქმის შესახებ ინფორმაციას არ ფლობდა. დარჩიაშვილი მიიჩნევს, რომ წამებაში ბრალდებული პირი უნდა დაისაჯოს. წინააღმდეგ შემთხვევაში საზოგადოებაში დაუსჯელობის სინდრომი დამკვიდრდება. აბსოლუტურად შესაძლებელია მინისტრს თუ კი ეს საქმე არ იყო გაჟღერებული, გახმაურებული, არ ცოდნოდა, რომ ის მრავალათასიან უწყებაში იმეს ჩადის დანაშაულს, გულისხმობ მერაბიშვილს თუ სხვას, მაგრამ აბსოლუტურად შეუძლებელია 2012 წელს გახმაურებული კადრები, რისი საშუალებითაც, ბევრ სხვა ფაქტორთან ერთად, ივანიშვილი მოვიდა ხელისუფლებაში, იყოს მისთვის ბოლომდე უცნობი და არ იცოდეს ზუსტად აი ამ პიროვნების როლი იმ კადრების მიღმა მიმდინარე პროცესებში. ეს არის წარმოუდგენელი. საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი მიიჩნევს, რომ პროკურატურამ ბედუკაძესთან მიმართებაში საერთაშორისო აღიარებული პრაქტიკით იხემძღვანელა. დავით საგანელიძე აცხადებს, რომ ბედუკაძეზე ხელახალი საქმე იმ შემთხვევაში უნდა აღიძრას, თუ მისი დანაშაულებრივი ქმედება სხვა ეპიზოდებშიც დადასტურდება. სამართლებრივად პროკურატურას ამის უფლება ჰქონდა იმ მუხლებით რა მუხლებითაც იყო ბრალი წაკენებული ბედუკაძეზე, ამ მუხლებიდან გამომდინარე აი ჰქონდა სამართლებრივი და იურიდიული უფლება პროკურატურას, რომ ვთქვათ გაეფორმებინა მასთან შეთანხმება. თუ ეხლა გაჩნდება ახალი ბრალეულობა, სადაც უკვე წამების მუხლები იქნება მასთან მიყენებული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, უნდა აღიძრას ეს სამართლის საქმე. თანაგუნდელისგან განსხვავებით, უმრავლესობის წევრი ვახტანგ ხმალაძე ბედუკაძისათვის ბრალის მოხსნას არ ეთანხმება. მისი განცხადებით, ბედუკაძეს ბრალი მთავარი პროკურორის გადაწყვეტილების საფუძველზე მოიხსნა და ამიტომაც კბილაშვილს ამ საკითხზე საზოგადოებისათვის საფუძვლიანი განმარტების გაკეთება მოუწევს. ის არა საპროცესო შეთანხმებით, არამედ მთავარი პროკურორის პირადი გადაწყვეტილებით იქნა განთავისუფლებული სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობისაგან. მე ვიმაჩნია, რომ ეს არის არასწორი და ვთქვი კიდეც თავის დროზე, რომ მთავარმა პროკურორმა ძალიან საფუძვლიანი ახსნა განმარტება უნდა თქვას, რომ საზოგადოებას დაუმტკიცოს თუ რატომ იყო და რითი იყო გამართლებული ასეთი მოქმედება. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარე ფიქრობს, რომ ბედუკაძისთვის დანაშაული შემსუბუქება უნდა მომხდარიყო და არა ბრალის მოხსნა. თუმცა კახა კოჟორიძე მიიჩნევს, რომ ეს ფაქტი წამების ახალისებას არ გამოიწვევს. წამებაში ბრალდებული პირისთვის მსგავსი მექანიზმის გამოყენება არ იყო სწორი და აქ მსჯელობა იყო ასევე იმ საკითხზე, რომ მას არ უდასტურდებოდა წამების ჩადენა. თუმცა თუ გავეცნობით პროკურატურის მიერ გავრცელებულ განცხადებას, იქ მითითებული იყო და პროკურატურა პირდაპირ ამბობდა, მიუხედავად იმისა, რომ არსებობს დასაბუთებული ვარაუდი, რომ ბედუკაძემ ჩაიდინა მსგავსი დანაშაული, მაინც მიიღო პროკურატურამ ეს გადაწყვეტილება. ანუ პროკურატურა ფიქრობდა, რომ ბედუკაძემ ჩაიდინა ეს დანაშაული, მაგრამ მაინც მიიღო ეს გადაწყვეტილება. თბილისის საქალაქო სასამართლომ ვლადიმერ ბედუკაძე განსაკუთრებული თანამშრომლობის შესახებ საპროცესო შეთანხმების შედეგად გაათავისუფლა. დახურულ სასამართლოს ხდომაზე გამოკვლეული მტკიცებულებების შეფასების შემდეგ სასამართლომ ბედუკაძის გარდა ყველა ბრალდებული წალკენილ ბრალდებაში დამნაშავეცნო.